ახალი ცვლილების მიხედვით ამ ტიპის ამომრჩევლები საქართველოს პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობისათვის 2016 წლის 1 აგვისტომდე უნდა გამოცხადდნენ იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში და გაიარონ რეგისტრაცია საცხოვრებელი ადგილის მიხედვით ან მათ შეუძლიათ მიუთითონ მხოლოდ ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილი. ისინი ისარგებლებენ გარკვეული შეღავათებით, მათ შორის კონკრეტული კატეგორიის ამომრჩევლები გათავისუფლებულები იქნებიან მომსახურების გადასახადისაგან. ამის შესახებ დეტალურ ინფორმაციას თავად სააგენტოში მიიღებენ. გვინდა მიმართოთ რეგისტრაციიდან მოხსნით. რეგისტრაცია ძალა დაკარგულ და მისამართის გარეშე რეგისტრირებულ ამომრჩევლებს დროულად გაიარონ რეგისტრაცია 2016 წლის 1 აგვისტომდე, რაც მათ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობას მისცემს.